არ ნიშნავს, ძალიან იშვიათად. ყველა რაღაცა გაჭირვება აქვს, ყველას რაღაცა აქვს და ყველას რაღაც მოვალეობა და ის აქვს. ვისაც გაჭირვებისთვის დაუტოვებიან. ემიგრანტებს გაუმოსავს. ზოგსა გოლინია რო ფულსაო, ნიჩბებითა ხვეტამენო, არა და მწარე პულსა ჭამენ. ძალიან რთულია რა ცხოვრება სამშობლოს გარეშე. ღმერთმა ღირსეულად დაგაბრუნა და ისევ სამშობლოში ყოფილიყავ. ცისხლისგან არ დავცლიყავ. გაუმარჯოს სახლიდან გასულს. ეგრე ყოფილიყოს. გაუმარჯოს. აჰა, მეგობრებო. დღეის ამას იქით, იცით, სოკო ბეკონით. იმითი რა ქვია? ყველით? ყველით და კამით, ყველით არა. სულგუნით. სულგუნით. სულ აი ეს იყო მეგობრებო. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე. შემდეგ ვიდეომდე.